ამ ვიდეოში შენ ნახავ უადგილო ხუმრობის ფასი 20 მილიარდი დოლარი TikTok-ს მოეხაზა რა იქნება ახალი iPhone 13-ში ტექნომანს ზუმერიდან ანგარიშსტორებით დაემუქრნენ Xiaomi-მ სამი ახალი უნიკალური smartphone-ის დიზაინი დააპატენტა და შესაძლოა ძალიან მალე შემოგთავაზოს smartphone-ები სწორედ ესეთ დიზაინში. პირველ პატენტში ჩვენ ხვდებით სლაიდერს, რომლის ეკრანიც გადასრიალდება მარცხნივ და მარჯვენა მხარეს გვეხსნება selfie-ის კამერები. მაგრამ ჩემი აზრით ეს გადაწყვეტილება დიდად კომფორტული არ არის, არც რევოლუციური და ვფიქრობ ბევრად უფრო პრაქტიკული იყო გადაწყვეტილება Xiaomi Mi Mix 3-ში. რაც შეეხება მეორე პატენტს, აქ ხდება აბსოლუტურად იგივე იმ განსხვავებით, რომ ეკრანი მისრიალებს მარჯვნივ და მარცხენა მხარეს გვეხსნება დამატებითი ეკრანი. მე ვერ ხვდები ამ დამატებითმა ეკრანმა რა ისეთი დამატებითი ფუნქცია და შესაძლებლობა უნდა მომცეს, რომ მიიღirdes smartphone-ში ბევრად მეტის გადახდა, მითუმეტეს რომ ესეთი კონსტრუქციები შედარებით არასანდოა, ვიდრე ჩვეულებრივი smartphone-ების მონოლიტური დიზაინი. და მესამე პატენტი, რომელიც აერთიანებს ამ წინა ორი პატენტის ღირებულებას და ეს არის smartphone-ი, რომლის ეკრანის მისრიალებს მარჯვნივაც, მარცხნივაც, მარცხენა მხარეს გვეხსნება დამატებითი ეკრანი, მარჯვენა მხარეს კი selfie-ის კამერები. ალბათ ჩინეთში ვირუსის ახალი შტამპი გაავრცელდა რომელიც თავისთვის მუშაობაზე უარყოფითად მოქმედებს და ალბათ სწორედ ამიტომ აპატენტებენ ისინი ესეთ სისრულეებს. MIUI Android-ის მოდიფიცირებული ვერსია Xiaomi smartphone-ებისთვის და ის არასდროს გამოირჩეოდა განსაკუთრებული საიმედოობით და სტაბილურობით. Xiaomi-ს გამოსული მომხმარებლები ოდითგანვე ხელის კანკალით აყენებდნენ სისტემურ განახლებას, რადგან იცოდნენ, რომ ამ განახლებას შეიძლება და გამოიწვია ხარვეზები, რომლებიც ამ smartphones განახლების დაყენებამდე არ ქონდა. სხვადასხვა მოდელში ხარვეზი განახლების შემდეგ ჩდებოდა სხვადასხვა, მაგრამ იყო ისეთი მოდელებიც, რომლებსაც არ მიუღიათ რაღაც ხარვეზიანი განახლება. თუმცა ეს პრობლემა Xiaomi MIUI 12 ვერსიაში გამოასწორა და სხვადასხვა smartphone-ის მეპატრონეები გააერთიანა ერთი და იგივე ახალი ხარვეზის ირგვლივ. კერძოდ კი, MIUI 12 ვერსიაზე ამ smartphone-ებში ხდება შემდეგი პრობლემა. ეს smartphone-ები არიტენებიან 100%-ამდე და დატენვის პროცესი წყდება 92-დან 97%-ამდე, გამომდინარე იქედან თუ კონკრეტულად რომელი მოდელი აქვს მომხმარებელს. ეს ხარვეზი არის წმინდა წყლის პროგრამული და არანაირ კავშირში არ არის smartphone-ის დამტენი ბლოკი ან USB კაბელი. არა მგონი ამ ხარვეზმა ყოველდღიურობაში მომხმარებელს რაღაც ისეთი დიდი სერიოზული პრობლემა შეუქმნას, მაგრამ ვფიქრობ მთავარი კითხვა არის მაინც ის, თუ რამდენად მოგვარებადია და როდი შეიძლება მოგვარდეს ეს პრობლემა. მოგვარებადი ჩემი აზრით არის უმარტივესად, მაგრამ გამომდინარე იქედან რომ საქმე გვაქვს Xiaomi-სთან, არ ამგონია რომ ესე დღეს დახვალ სასწრაფოდ გამოასწორონ ეს ხარვეზი. Instagram-ს ალბათ ყველანი ვიცნობთ როგორც ლამაზი ფორმების ფოტო ვიდეოებით თვალის გასახარებელ მობილურ პლატფორმად, რადგან web version-ის ფუნქციონალი აპლიკაციებთან შედარებით არის ძალიან შეზღუდული და მწირი, მაგრამ როგორც ჩანს, ეს სიტუაცია რადიკალურად იცვლება. Instagram-ის ტესტერი Alejandro Paluzi ავრცელებს ახალი ინტერფეისის და ფუნქციონალის screenshot-ებს, სადაც ხედავთ, რომ Instagram-ის web version-ს აქვს დამატებით პლუს ღილაკი, რომელიც აბსოლუტურად იგივე თვისებებს და ფუნქციებს ითავსებს, რასაც მობილურ აპლიკაციებში. რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის, beta version-ის ტესტირების წარმატებით გავლის შემთხვევაში ეს განახლებული ფუნქციონალი აბსოლუტურად ყველასთვის იქნება ხელმისაწვდომი. თუ გაინტერესებს როგორ და რამდენად აქტიურად ვიყენებ პირადად მე Instagram, შეგიძლიათ ჩემი პროფილის ლინკი ნახო ვიდეოს აღწერაში. იმედი მაქვს არიცი რომ YouTube-ის აპლიკაცია განახლდა, იმიტომ რომ Android-ის მომხმარებელი ხარ და YouTube Ads-ს იყენებ. მაგრამ ჩემი აზრით ეს აპლიკაცია რეალურად კი არ განახლდა, არამედ ძალიან მაგრა ჩაბობაზდა და რატო? ნებისმიერი ვიდეოს გახსნისას ის ავტომატურად იტვირთება 480p-ში. ბუნებრივი ეს რეზოლუცია ძალიან დაბალია და გინდა რომ მოვმატო და დააყენო უფრო მაღალზე. ამისთვის შეგჭირდება ერთი კლიკით მეტის გაკეთება, ვიდრე იგივე შედეგის მისაღწევად გჭირდებოდა ძველი ვერსიის YouTube-ის აპლიკაციაში. თან შემდეგ ვიდეოს როცა ჩართავ, ისევ 480p-ში იტვირთება და ისევ ხელით უნდა გადაიყვანო. ყველაზე სამწუხარო კი ამ სიტუაციაში ის არის, რომ აპლიკაცია არ გაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ გაფართოებული პარამეტრებიდან მაინც მეუთითო, რომ აბსოლუტურად ყველა ვიდეო ჩაგიტვირთოს უმაღლეს ხარისხში. არ ვიცი რომელმა გენიოსმა რა როგორ მოიფიქრა ესეთი შესანიშნავი რაღაც, მაგრამ თუ შეგიძლიათ მიმეს გთხოვთ, მიეცით ამ ადამიანს დარვინის პრემია. წლის ბოლომდე ბაზარზე გამოჩნდა DDR5 ტიპის ოპერატიული მეხსიერება დესკტოპ პროცესორებისთვის. პირველ რიგში ისინი ხელმისაწვდომი იქნება Intel-ის პროცესორებისთვის LG 1700 სოკეტზე და ამის შემდეგ რა თქმა უნდა უკვე ძალიან მალევე AMD-ს პროცესორებისთვისაც. პოპულარული ოპერატიული მეხსიერების წარმოებელი ბრენდი Corsair-ი ამბობს, რომ თუ დღეს ადამიანებს გვიწევს სისტემის აწყობისას ფიქრი იმაზე 16 GB ავიღოთ ოპერატიული თუ 32 დაგჭირდება, DDR5-ზე სისტემების აწყობის შემთხვევაში მოგვიწევს ფიქრი
ფიქრი იმაზე, თუ 128 გიგაბაიტი გვინდა ოპერატიული, 256, 512 თუ ტერაბაიტი. ანუ ოპერატიულ მეხსიერებაზეა საუბარი. არ ვიცი მე ამ ადამიანების, მაგრამ პირადად მე იმაზე ვფიქრობ, გავიქნიო 12 ლარი, დავააპგრეიდო ჩემი ოპერატიული მეხსიერება, რომ ბოლომდე გავგულავდე და მქონდეს ბოლოს-დაბოლოს 4 გიგაბაიტი ოპერატიული, თუ თანხები დავზოგო და დავჯერდე ისევ 2 გიგაბაიტს, რაც რეალურად ამ მომენტში მაქვს. ხომროვა იქეთ იყოს და ძალიან საინტერესოა რა, როგორი იქნება ამ მეხსიერებების ფასი და რამდენად იქნება ხელმისაწვდომი ჩვეულებრივი საშუალო სტატისტიკური მაგალითად ქართველი მოხმარებლისთვის. რა ვიცი, მოკლედ ძალიან საინტერესოა და ველოდებით ამ DDR5 მეხსიერებების გამოსვლას. ცნობილმა მილიარდელმა ილონ მასკმა ერთ-ერთი უმორისტულ შოუში გაიღადავა, რომ ასპერგერის სინდრომი ჭირს და ამის გამო მასკის კოლონიზაციის იდეის გარდა სხვა ვერაფერზე ვერ ფიქრობს და ფაქტიურად არ აინტერესებს. ეს იუმორი და თვითირონია ბევრმა ვერ გაიგო, ჩათვალეს, რომ ამუბედურ საბოლოოდ გაუბერავს, როდესაც მორჩება მარსის კოლონიზაციას და თუ მანამდე სხვა კომპანიებს, რომლებიც მისი მართველობის ქვეშ არის, დროს და ყურადღებას არ დაუთმობს, ამ კომპანიების მომავალი ძალიან ცუდად განვითარდება, რასაც მოყვა ის, რომ კომპანია ტესლას აქციები 15% გაუფასურდა. ეს 15% კი 20 მილიარდ დოლარს შეადგენს. ძალიან საინტერესოა შეთვის რა უსიამოვნება მოუტანია უადგილო და სულელურ ხუმრობას, ხოლო მასკის ამბები ამაზე არ მთავრდება. 12 მაისს მან დატვიტა, რომ კომპანია Tesla აღარ გაყიდა ელექტრომობილებს ბიტკოინის ჩანაცვლად, იმიტომ რომ ბიტკოინი ძალიან ცუდად მოქმედებს გარემოზე, ანუ უშუალოდ მისი მაინინგის და მოპოვების პროცესში. მასკი კი ესეთი კეთილი და ბუნჩულა ძალიან ზრუნავს თითქოს და გარემოზე. ამ ტვიტის შემდეგ დაახლოებით 5 წუთში დაიწყო ბიტკოინის ფასის შემცირება და ეს პროცესი ამ ვიდეოს ჩაწერის მომენტამდე გრძელდება და კიდევ არ ვიცით რა შედეგებს გამოიღებს და რამდენად შემცირდება სამომავლოდ ან საერთოდ თუ გაიზრდება. ასე რომ თუ შენ ქონდა ბიტკოინი და მისი ფასის ვარდნის გამო შენ მატერიალურად იზარალე, უკვე იცი ვისი დედიკოც უნდა მოიკითხო. iPhone-ებში X-დან დაწყებული 12 Pro Max-ით დამთავრებული ხდებოდა უზარმაზარი კამერის ჭრილი, ეგრეთ წოდებული ჩოლკა, რაც არავის არ მოსწონდა, განსაკუთრებით იმის ფონზე, რომ მაგალითად Galaxy S21 Ultra-ში ან თუნდაც Xiaomi-ს ბიუჯეტურ smart-ებში ეს კამერის ჭრილი იკავებდა მინიმალურ ადგილს. ეს ხარვეზი უსიამოვნება გამოსწორდება შემდეგ განახლებებში იმის ხარჯზე, რომ ის კამერის 3D სენსორი, რომელიც ბევრად უფრო დიდ ადგილს იკავებს სახის ამოსაცნობად, ვიდრე უბრალოდ სელფის კამერის ჭრილი, ფიზიკურად შემცირდება ზომაში და შესაბამისად დაიკავებს ნაკლებ ადგილს. მაგრამ ფიქრობ, iPhone-ს დიდი ხნის წინ შეეძლო მისი ზომა შეემცირებინა და შესაბამისად კამერის ჭრილს დაიკავებინა შედარებით მცირე ადგილი, მით უმეტეს რომ Huawei-ში ანალოგიური ტექნოლოგიები იკავებს ბევრად მცირე ადგილს, მაგრამ როგორც ამობენს ჯობს გვიან ვიდრე არასდროსო და სახრაუდოთ ალბათ ეგრეც არის. შესაძლოა TikTok-ის აქტიური მომხმარებელი ხარ, შეიძლება ისიც, რომ როგორც მე, მან არას დროს ყოფილხარ, მაგრამ უზარმაზარი ალბათობით ეს ხმა გაგიგია. Hi TikTok. My name is Misty. How text messages go with my younger brother? Yo sis. Yo bro. ხმა ეკუთვნის კანადელ ხმის მსახიობს Bev Standings და სწორედ მისი ხმით ლაპარაკობს TikTok-ის text-to speech-ი, მაგრამ Bev-ს ამის უფლება TikTok-ისთვის არ მიუცია და სწორედ ამიტომ უჩივის. მოკლედ რომ ვთქვა, text-to speech-ზე ეს არის ფუნქცია, რომელსაც შეუძლია წაიკითხოს აკრეფილი ტექსტი ადამიანის ხმით. იმისთვის, რომ ესეთ რეჟიმში მიიღო ადამიანის ხმა, საჭიროა ჩაწერო 10,000-ობით სიტყვა, ხმოვნები და თანხმოვნები ცალ-ცალკეც, სხვადასხვა ინტონაციით, ამის შემდეგ ეს აუდიო მასალა მიაწოდო შესაბამის მძლავრ AI-ს, რომელიც ამ ყველაფერს დაამუშავებს და მოგცემს ადამიანის ხმას, რომელიც მოახერხებს, როგორც უკვე ვთქვი, ტექსტის წაკითხვას ადამიანის ხმით. საინტერესო ის არის, რომ 2018 წელს ბევმა ჩინეთის ერთ-ერთი უნივერსიტეტისთვის ჩაწერა 10,000-მდე სიტყვა, რომელიც უნდა გამოყენებულიყო რაღაც შესწავლებისთვის და კვლევებისთვის, მაგრამ მისი ხმა TikTok-ის text-to-speech ფუნქციად გადაიქცა. და დღეს უამრავი ადამიანი მისი ხმით 1000 სისულელეს ლაპარაკობს, აკეთებს რასისტულ განცხადებებს და cringe კონტენტს. რადგან ბევრი პროფესიონალი ხმის მსახიობია, რომელსაც რაღაცების გახმოვანებას თხოვდნენ სარეკლამო კომპანიები და ტელევიზიები, მაგრამ დღეს უკვე მისი ხმა აბსოლუტურად ყველასთვის და სრულიად უფასოდ არის ხელმისაწვდომი, ის განიცდის შეკვეთების რაოდენობის შემცირებას, რის გამოც TikTok-ს უჩივის. მე ძალიან გულშემატკივრო ბევს და იმედი მაქვს არაფერს არ შეარჩენს ამ აფერისთვის. ნაკლებად ცნობილ ტექნობლოგერს, ტექნომანს, ზუმერზე ვიდეოს ჩაწერის შემდეგ დაემუქრნენ ფიზიკური და არამხოლოდ ფიზიკური ანგარიშსტორებით. ნაწილობრივ სწორედ ამ ფაქტიდან გამომდინარეობს მისი YouTube მოღვაწეობის ბოლოდროინდელი წყვეტა. საუბარია ამ ვიდეოზე, რომელსაც შეგიძლია თვალი გადაავლო. როგორც დაზარალებული აცხადებს, მას აქვს ამ ფაქტის დამადასტურებელი უტყუარი მტკიცებულებებიც, მაგრამ არ უნდა პირდაპირ და ღიად ამ კონფლიქტის გამწვავება და იმეც იტოვებს, კომპანია ზუმერი გონს მოეგება და შეწყვეტს მსგავს იმპულსურ უკანონო გამოხდომებს.
ტექნომანი აცხადებს, რომ ის ჯერაც გრძნობს თავს საფრთხის ქვეშ და თუ მას მოულოდნელად რაიმე დაუშავდება, უნდა ყველა მიცოდეს, რომ ეჭვმიტანილი იქნება კომპანია Zoomer-ი და მისი წარმომადგენლები.